საღამო მშვიდობის ლოტოს მოყვარულნო და მოვიდა თებერვლის კიდევ ერთი და უი როგორი სუსხიანი ამინდი, სადაც არ უნდა გაყვიდე საქართველოს ტერიტორიაზე ყველგან ცივა, მაგრამ ჩვენთან ყოველთვის კარგი ამინდია. საღამო 19:45 საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე, რა თქმა უნდა ჩვენი ყოველდღიური ოქროს გათამაშება იწყება. დღეს 52 წლის იუბილეს ერთად იზეიმებენ, იმედია და თავის მეგობრების წრეში კარგ დროს გაატარებენ შოთა და არჩილ არველაძეები. იუჰუ, მიულოცოთ მათ დღევანდელი დღე. დიახ, ქართველი ლეგენდარული ფეხბურთელები შოთა და აჩი არველაძე დღეს იუბილარები არიან და საქართველოს ეროვნული ლატარიის სახელით ულოცავთ მათ და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით დღეს დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2316 ტირაჟი, 102 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 39000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. მზად ვართ, მზად ხართ, წავედით 3 2 1 შკილებადეშ. და ნახოთ ამ ცივ საღამოს როგორი თბილი კატეგორია და საბოლოო კომბინაცია დაგვიჯდება 2316 ტირაჟში. ხუთი აუცილებელი ბურთი, ლოტოტრონ ბოლო პერიოდში არ მომწონხარ, ამიტომ აბა შენ იცი რომ ოქროს ბურთიც ამ ხუთში გამოერიოს და ჩამოგვიგორდეს. რვიანი გუშინაც იყო და დღეს პირველ ბურთად ჩამოგვიგორდა რვიანი. რვიანი არის პირველი ბურთი 2316 ტირაჟში, დაიკავა მან საპატიო ადგილი. მეორე ბურთის მოლოდინში ვართ, ოქროს ბურთი რა ლოტოტრონ. 22 22-მაც თქვა დღეს ვიქნებიო რაო, ცივა იქ ლოტოტრონში და იქნებ რვიანმა ცოტა გამათბოსო და რვიანმა უთხრა მობრძანდიო, აქედანაც გაგათბობ, იქიდანაცო, ხო ხედავ როგორი უსასრულობა ვარო და მოკლედ 22 ჩამოუგორდა რვიანს. ნახოთ ახლა 22-ს ვინ გაუთბობს მეორე გვერდს. 10-იანი მოვიდა მოხალისედ და თქვა აგერ ვარ ბატონო და 10-იანი არის მესამე ბურთი. იქვე კარის მეზობლად მეც ჩამოვალო რა თქვენთანო რა ბარემ იქნებ რამე ერთად მოვიფიქროთ და ცხრიანი ჩამოგორდა. ცხრიანმას თქვა დღეს მე აუცილებლად ჩამოვალო. 8 9 10 მიყოლებით არის. აბა რა მოხდება ბოლოსკენ ვნახოთ. და 22-თან ახლოს რომ არის, მაგრამ ცოტა იქით არის, მაგრამ მაინც შორს არ არის 24. ბოლო ბურთი არის 24, 2316 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია. გავიცანით, ახლა ყველამ ერთხმად გადავიმეოროთ. წავიდა. 8 22 10 9 და 24. 8 22 10 9 და 24. დღესაც ოქროს ბურთის გარეშე ვართ, მაგრამ აბა იქნებ მეორე კატეგორია. დედა როგორ გაათბობს ვიღაცას, რომ მეორე კატეგორია რო გათამაშდეს. სანამ მანამ და მანამ სანამ, რაღა თქმა უნდა ჩვენი YouTube არხი გელოდებათ რომ გამოიწეროთ და ლოტო.ჯი, მეგობრებო, ლოტო.ჯი არ დაგავიწყდეთ განსაკუთრებით დასვენების დღეებში. საერთოდ რომ არ გადიხართ გარეთ, ან რომც გახვიდეთ გარეთ სადღაც თოვლში, იქაც გამოგადგება თუ ინტერნეტთან ხართ, მშვენიერი მეგობარი იქნება თქვენთვის ლოტო.ჯი. 642 გამარჯვებული ჩვენთან დღეს. მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მესამე კატეგორიის ფონდი გაიყო ოთხ ნაწილად. 2316 ტირაჟის დასრულებას გილოცავთ მეგობრებო და ხვალ ვნახოთ 2317 ტირაჟი რას იზავს. აბა 1 ლარი და 102 000 ლარზე მეტი გელოდებათ.